მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა უშოძენ ტარო გავშალო ასეთ თემაზე. წერტილი დასვით. ვნახოთ აბა როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება, ზოგადად თქვენი ცხოვრება. აბა ვნახოთ. რას მოგიტანთ? დასრულებული ურთიერთობა. Რას მოგიტანთ? Აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება. თქვენ ალბათ ისიც დაგაინტერესდებათ, თუ ის პიროვნება როგორ იქნება. შექმნის თუ არა ოჯახს, თქვენ შექმნით თუ არა ოჯახს. Აბა ვნახოთ, რა პასუხი იქნება ამ ყველაფერზე ოშოძენ ტაროს. ნახოთ. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ. Რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი თემატური გაშლები, ექსპრეს ინფორმაციები, რომელიც ყოველდღე გაწვდით ხოლმე ლენორმანისგან, ოშოძენ ტაროსგან, რაიდერისგან. კარგად აიჩეხა უკვე, დასტა, კარგად აირია და ვნახოთ აბა. Ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. თქვენ დასვით უკვე წერტილი. ვნახოთ აბა ამ წერტილის მერე როგორ იქნებით. დაუჯახდებით თუ არა? ის დაუჯახდება თუ არა? ვნახოთ აბა. როგორ ხედავს ოშოძენ ტარო თქვენს ეხლანდელ ცხოვრებას? როგორ ხედავს? Გამოჩნდა დასრულებული ურთიერთობა. დასრულებული და ამავე დროს თქვენ იგრძენით სულიერი სიმშვიდე. რაღაცნაირად თითქოს მოგეხსნათ ტვირთი. რა საინტერესოა? თითქოს მოგეხსნათ დიდი ტვირთი. აი თითქოს რაღაცა განთავისუფლდით. აი ამ რაღაცა გაუთავებელი ქრონიკული საფიქრალისგან. საოცარია პირდაპირ. აქ ჩანს უკვე თქვენი გამოცდილება, რომელიც მიიღეთ თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ უკვე არაფრის აღარ გეშინიათ. იმდენად ხართ უკვე გამობრძმედილი ამ ურთიერთობიდან, ყველანაირად. აბა ვნახოთ. შემდეგ რას ხედავს? არა, ახლა მაინტერესებს მე ახლა მაინტერესებს ის პიროვნება, რას ფიქრობს ამ ურთიერთობის დასრულებასთან დაკავშირებით. მისი გულისყედა თუ ჩანს, მისი გრძნობები თქვენს მიმართ თუ რამე შემორჩა. აბა ვნახოთ. ის პიროვნება რას ფიქრობს? ის პიროვნება იცით რას ფიქრობს? ის პიროვნება ფიქრობს, რომ ის მორგებული ნიღაბი, რომელსაც თქვენთან იყენებდა, ვერ გამოიყენა ისე, როგორც მას უნდოდა. უბრალოდ არ გაუვიდა რაღაც აი ის ფანდები, ის რაღაცა დასახული მიზნები, რაც თქვენთან მიმართებაში ჰქონდა. და ეს მიზნები, იცით, მხოლოდ მისი ინტერესებიდან გამომდინარე იყო, თქვენთვის კი არა, თავის საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე. აი ამითი არის უკმაყოფილო. აგრეთვე იცით რა არის? ის ცოტა არ იყოს ეჭვიანობს და შორიდან გაკვირდებათ ახლა თქვენ რას იზავთ, რაც თქვენ უკვე ნამდვილად აღარ გაინტერესებთ. ის რას იფიქრებს? ის კი დაინტერესებულია რას იზავს. თუმცა მინდა გითხრათ, რომ დიდი გრძნობები არ გააჩნია თქვენს მიმართ, მაგრამ იცით რა არის? აქ უკვე რაღაც მასში მუშაობს რა, იცით, და პატივმოყვარეობა, რომ აი ეს
თქვენი ინიციატივით ეს დასრულებული ურთიერთობა რამდენად გამოგადგებათ თქვენ? აი ეს აინტერესებს უბრალოდ, როგორ გაგრძელდება თქვენი ცხოვრება და თქვენ გაკვირდებათ ეს პიროვნება? ნახოთ აბა, ესე იგი მას სანამ სხვა ახალი არ გამოუჩნდება ცხოვრებაში, მანამდე ალბათ რაღაცა პერიოდი ესეთ დაკვირვებაში იქნება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა მისი ცხოვრება როგორ განვითარდება, როგორ გაგრძელდება მისი ცხოვრება. ალბათ თქვენს გაინტერესებთ რაღაც გარკვეულწილად. უი, ამოიპნა კარტები და ალბათ ამას გამოვიყენებ მე, ვინაიდან თითქოს მიჩვენა რაღაც. აბა ნახოთ როგორ გაგრძელდება მისი ურთიერთობა, მისი ცხოვრება ამ ურთიერთობის მერე. იცი ურთიერთობა ამ ურთიერთობის, ის ამ მისი ცხოვრება ამ ურთიერთობის მერე. ხო, არ ნამდვილად დასრულდა ის ამ ურთიერთობაში, აღარ დაბრუნდება თქვენთან ურთიერთობაში. არის პასიურ მდგომარეობაში და ზოგადად თქვენთანაც იყო ზოგადად პასიურ მდგომარეობაში. რაღაცას ელოდება ამ ცხოვრებიდან, რომ თითქოს ფიანდაზად დაეფინება რაღაცა და ისე შემოვა მასთან მის ცხოვრებაში ბედნიერება. არადა მასე არ იქნება აბსოლუტურად. მისი ცხოვრებიდანაც ხართ გაშვებული, უკვე ეგუება ამას, ნელ-ნელა ეგუება და იწყებს ახალ სათავგადასავლო ცხოვრებას და დგავს ნაბიჯებს. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ადრე თუ თქვენ გაძლევდათ მიმართულებას, როგორ გეცხოვრათ, როგორი მიმართულებით წასულიყავით და მითითებებს გაძლევდათ, რამდენადაც თქვენ ამის უფლებას აძლევდით, იმიტომ რომ თქვენ ქონდათ მის მიმართ გრძნობა და აი ამ გრძნობას იყენებდა მას როგორც იარაღს და თქვენ გაძლევდათ მითითებებს. იცით, არა, კარგად გამიგეთ, გაძლევდათ მითითებებს, გადატანით იმ მნიშვნელობით ვამბობ. თორემ თვითონ როგორც ნებავდა თქვენ, ისე იქცეოდით, მაგისი თქმა მინდა. მაგრამ ნახეთ ეხლა რა ხდება, მის ცხოვრებაში ჩნდება ადამიანი, რომელიც ანალოგიურად, ზუსტად იგივენაირად მოექცევა მას, როგორც თქვენ გექცეოდათ ეს პიროვნება. ზუსტად აი ეხლა ის ატრიალებს თავის ჭკუაზე. გესმით? ის დაიწყებს ამ ადამიანის თავის ჭკუაზე ტარებას. მაგრამ საბოლოოდ ამ ადამიანსაც გაშორდება და რჩება მარტო. აი ეს რაც ეხება მის ცხოვრებას, მოკლედ და კონკრეტულად. და ეხლა მოდით აბა თქვენზე ვისაუბროთ. თქვენი ცხოვრება როგორ გაგრძელდება? თქვენ ეხლა ამჯერად როგორ გრძნობთ თავს? ამაზე გითხარით უკვე ინფორმაცია. ნახოთ აბა თქვენი პირადი ურთიერთობები როგორ აეწყობა, გამოჩნდება თუ არა ვინმე და როგორი იქნება ეს ვინმე თქვენთვის. ანუ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე, წერტილია დასმული უკვე ურთიერთობაზე და როგორ იქნებით ამის მერე თქვენ. იშლება ოშო ძენტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ გაძლევთ იმის გარანტიას, რომ ყველა სიტყვა და ყველა ინფორმაცია რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, საჯარო. მაგრამ შეიძლება რაღაც ზოგიერთი რამე პირდაპირ რეზონირდეს, პირდაპირ დაუკავშირდეს როიტმა თქვენს არსებულ სიტუაციას და ძალიან გაგიკვირდეთ. აბა ვნახოთ როგორი იქნება თქვენი პირადი ცხოვრება ამის მერე, ამ დასმული, წერტილ დასმული ურთიერთობის მერე. ნახოთ აბა. ну ჯერ კიდევ არ გაუვლია ამ ამბავს, რაც გაიარეთ ამ პიროვნებასთან, გულის ტკივილი შემოგჩათ.
იცით რა მინდა გითხრათ, რომ აი რაღაცა პერიოდი იქნებით მარტო. ვერავის ვერ უშვებთ თქვენ ცხოვრებაში. ვერავის ვერ შემოუშვებთ, იმიტომ რომ გულის ტკივილია, გარკვეულწილად სტრესშიც ხართ. აი ის მოთმინება, რასაც ითმენდით მასთან, ხო? Da, radrot da carget mastan urtiertobashi. Ძალიან დაკარგული დაკარგულ დროთ მიგაჩნიათ. Აი ეს მასთან ეს პერიოდი. Ჩანს თქვენი მარტო ყოფნა, არა ფიზიკურად. ფიზიკურად მარტო ყოფნას თქვენი დინეთ ორგანიზმით, ამდენადაც სულიერად მარტო ყოფნას განიცდით. Ცოტა არ იყოს გენატრებად, მაგრამ მასთან რომ გააგრძელოთ ურთიერთობა, ეს უკვე ამას უკვე აღარ დაუშვებდით. Ნამდვილად, თუმცა გულიწყვეტა გაქვთ ამ პიროვნებაზე. Კარგით, ეს რაღაცა უახლოვესი პერიოდის პროგნოზი და ნახოთ აბა, აი ორ წელიწადში რა შეიძლება თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ აბა. ორ წელიწადში როგორ ხედავს ოშო ზენტარო თქვენ ცხოვრებაში უახლოვეს ორ წელიწადს, ნახოთ. Ოხოვეს ორ წელიწადში თქვენ ცხოვრებაში როგორ ხედავს ოშო ზენტარო? Უახლოვესი ორი წელიწადი, ეს არის უკვე რო ითქვან, აი დრო ყველაფრის მკურნელ პურნალია, აი ზუსტად აი ეს არის. Დედა სასწაული კარტები ამოვიდა. Სასწაული. Სასწაული, აი მინდა გაჩვენოთ. Აი ნახეთ. Აი ზედარიგი. ზედარიგი არის, ну ის პერიოდი, რასაც ახლა გადიხართ, ემოციური პერიოდი. Რომ აი ჯერ კიდევ რომ არ გადის თქვენი გულიდან და ემოციებიდან, აი ეს სტრესი, ეს გულის ტკივილი, რაც ამ ადამიანთან შეგემთხვათ. ხოლო ქვედა რიგი, ნახეთ როგორი ბედნიერება გელოდებათ, როგორი კმაყოფილი ხართ. აი ეს უკვე, ეს წარმატება ყველაფერში, ყველანაირად. ეს უკვე განთავისუფლება ამ ფიქრებისგან, ამ დარდისგან. აი რო თქვენ აი დევნით თქვენგან, უშვებთ ყველანაირ ნეგატიურ ენერგიას, გესმით, და სუფთავდებით ამ განმუხტვა ხდება, გესმით, თქვენი ემოციების, აი ძალიან პოზიტიურად. Და რო იტყვენ, აი კარებს უღებთ ბედნიერებას. აი ეს. აი ნახეთ, როგორი ბედნიერი ხართ, ჩემო კარგო. Და თქვენთან არის ფარველი ანგელოზი, რომელიც გეუბნებათ, რომელიც კარნახობთ, რომ მომყევი მე. ეს არის თქვენი ფარველი ანგელოზი. თქვენ უკვე ისეთი გამოცდილება გაქვთ მიღებული, რომ თავისუფლად შეგიძლიათ, რომ ინტუიციურად თქვენს ქვეცნობიერს, თქვენს შინაგან ხმას მიყვეთ, გესმით? მიყვეთ. თავისუფლად შეგიძლიათ ენდოთ. Შემდეგ ახლა მე მაინტერესებს და ალბათ თქვენს გაინტერესებთ, რომ ბედი ახლა ხო უნდა გამოჩნდეს, ბედი. კი ბატონო, სიხარული, კმაყოფილება ჩანს თქვენი, მაგრამ ბედი, საბედო, ოჯახი, დაოჯახება ხომ გინდათ? ყველა ქალს უნდა, ყველა მამაკაცს უნდა დაოჯახება. ისე სხვანაირად რა აზრი აქვს ცხოვრებას, თუ არ დაოჯახდით, თუ შვილები არ გეყოლათ, რა აზრი აქვს ცხოვრებას? Unda gaiharot ojakhshi shvilebtan shvilishvilebtan chemo karko aba vnakhot rogor khedavs tkvens momavals momaval sabedos tkvens momavals tkvens da ojakhebas vnakhot aba vnakhot rogor khedavs osho zentaro tkvens momavals tkvens gabednierebas tkvens da ojakhebas rogor khedavs ზოგი მწერს მეუბნება, რომ რა ბევრს ლაპარაკობ მოკლედ და კონკრეტულად ილაპარაკე ბოლოსა ბოლოსო. მაპატიონ ასეთმა ადამიანებმა, მაგრამ იცით რა, იმდენად ემოციებში ვიჭრები აი ამ ტაროს გაშლის დროს,
Rămâne dar și mițile, unde vii la paraco. Sfătură pe ries emoție, bihuna gada vide, stă o tarom, unde ai mușa o ce muc argebo. Es puris schobac iarare, puri unde ați puris schobelma, arolog ma unde ca jalost aro. Dar mi aset nairat mușa op. Tcuentura me pretenzie gact, și gâzliet, gaet erot ce mi arhidan, da, schasus minot, mehum argat zalept tcuent. Cărgi, deci e gheclav sau prop, tkveni bedi, tkveni dau jaheba, aba vnachot rogor chans. Culile bebis drua, tkveni schori bași ce mu cargo, didi culile bebis dro, da didi bedni rebis dro. Magram, gaptxile bis sahit, ojo zendaro, isev gaptxile bt, ron ovel, tkveni tito unabit, dau gvirtet. Doar tu nu agar gafto pleba, rom șeptu ma daușat, cam gesmit. Magram nahe trachte bat kveni suli arit suleba, miu xedavat imt kivili se rascun gai arit. Bav shuri, subta suli sadamiani xart. Da zalim ptxilati gavit, rom kide var daușat șeptu ma. Ai sarcaniari amis gaf ptxileba. Armu adunot uradheba, armu adunot. Da modit nahot rogori adamiani shemodist kven schovrebashi. Uachloves mama valshi. Tsarsulis patrnebidan gamodit chemo kargo. Gamodit. Im tsarsulidan, tsarsulis mogonebebidan, romelic iqo ukve tkven chovrebashi, gantavisupdit, qelaperi kargat ikneba, qelaperi, samqaros energiebi tkventan aris, tkven gitsavt samqaro, sruliat samqaro tkvens mkharesa, ubralot gaptkhildit, azondazonet titeuli nabiji, nu gadadgalt nabits, tu kargat ar sheisalit adamians. Gesmit? Rom mere guli ar getkinet. Ai iseti iqo es chveni tematuri gashla da visaubret aset sakitxze. Tserteli dasmulia. Rogor iknebit amis mere. Me momeçona informatsia, shvidobiani informatsia iqo. Ekhla ke vnakhot aba chveni Lenormandit davasrulot chveni saubari, ra iqblian arkanebs ktavasot. Vnachod. Tkven samomavlot. Ra iqvliani arkanebi gemodebat. Vnachod. Pirada tkventvis, vinc ekhla mismend, vinc ekhla miqurebt, vinc airchiet es video ai am dasataurebit. Tsertili dasmulia da tkven gainteresebt ukve amis mere rogor iknebit. Da vnachod aba Lenormandi. Ra iqvlian arkanebs și muctava zept. Sasaulia. Sasauli iqbliani arkanebi unda gachvenot chemo kargo. Ai khels ar davakareb gachvenebt. Xedavt. Tkven khortsinebis bejedi da didi bednieriba. Kho xedat. Gzas sait miqavkhart. Ai nakhit ai ak daagvirdit gzas sait miqavkhart nakhet. Didi gamarjvebisken, didi bednieribisken. Es shu arkani ki iseda tskhvdebit uke rats aris, tes kide tkven. Ai es aris tkveni iqvliani arkanebis kombinatsia, tkveni shemdgomi tskhovrebistvis. Tkvens pirat sagitqebshi, ai aseti bednieriba gelodebat chemo kargo. Es aris namdvilat damsakhurebuli bednieriba. Tkventvis არცდები ხოლმე, როცა ვამბობ, რომ ლენორმანს აი ამ სასწაულ დასტას მართლაც სასწაული იღბლიანი არგანები მოაქვს თქვენთვის.
Ai ase ce mă gărge boc, idă gaciu în ertai. Echlă, eu că nu da scrinot, imi știți gaciu în ert, da scrinet. Ai, e zare tkvent, vist, că ni mama vlist, vist. Pirat sa gitrepși, pirat sa gitrepși, rom gagi martlot. Da imușaos, amar carne, damat ebit, damat ebit imușaos, da. Ro moahtinun programireba, tkveni tsxovrebis. Ais rogorc dalotsvasavit. Kho. Aiseti iqo Lenormandisgan iqvliani arganebis kombinatsia. Zalyan gmaqopili var aseti aseti dasasrulit. Minda madloba gitrat qovel tkventagans vints mismend vints miqurebt vints gamoizera chemi arxi da visats ar gamouzeria da ekhla gamoizers madloba tken chemukargebo rom mismend madloba rom miqurebt gamokhatet tkeni madlireba is autsilebelia videos kvemot daatsgabet mozonebis khilakse es madlireba autsilebelia tkventvis tarostvis chemtvis da suliat taros arxis tsarmatebistvis აგრეთვე შეგახსენებთ ტაროს კარტის პერსონალურად გაშლის სურვილთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. Am informații de când vii cei iară care bolirom. Ardaușvat, șeț doma. Concretul adamiatan. Urtier tobepsi, cariera și businessi. Ai ela perși, răvici. Găptchile bolii când vii am informații bit. Aset neirat, ai aset argans cop, argi gans copi de argi informații. Gemșui tobepit, mama val șeho etramte.